კიდევ ერთ თავდასხმის ფაქტზე რუსთავში, სადაც ნაციონალური მოძრაობის წევრი დაჭრეს, პოლიციამ ერთი პირი დააკავა. გიორგი მღებრიშვილს ჭრილობა ცივი იარაღით ფეხის არეში აქვს მიყენებული. ის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადამ კლინიკა რუსთავში გადაიყვანა. როგორია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის, გვეტყვის ჩვენი კორესპონდენტი გუგა დვალიშვილი, რომელიც ამ თემაზე მუშაობს, ის პირდაპირ ეთერშია. გუგა, ასევე ვინ არის თავდასხმის ფაქტზე დაკავებული პირი, თუ არის ცნობილი? Salome, დაკავებული არის ნიკოლოს ტატუნაშვილი, ეს არის ადამიანი, რომელიც დაშავებული, დაზარალებული გიორგი მხებრიშვილის მეზობელი და ოჯახის ახლობელი არის. ის შინაგან საქმეთა სამინისტრომ გუშინ საღამოს დააკავა. რაც შეეხება კი დაშავებულ გიორგი მხებრიშვილს, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ ეტაპისთვის არის სტაბილური. ის კურნალობას გადის ახლა რუსთავის კლინიკაში. ჩვენ ვესაუბრეთ გიორგი მხებრიშვილს და ის იხსენებს გუშინ მომხდარ ფაქტს, როგორც ის ამბობს, შეალაპარაკება დაიწყო პოლიტიკურ ნიადაგზე, რის შემდეგაც უკვე გადაიზარდა ფიზიკურ დაპირისპირებაში, რა დროსაც ის ფეხში დაიჭრა. ის ამბობს, რომ ამ დროს ნიკოლოს ტატუნაშვილი იმყოფებოდა ალკოჰოლური თრობის ქვეშ. ის ასევე ამბობს იმასაც, რომ მათ ადრეს ჰქონდათ დაპირისპირება პოლიტიკურ ნიადაგზე, თუმცა ეს დაპირისპირება ფიზიკურ ანგარიშწორებამდე არასოდეს მისულა. პოლიტიკური განცხადები გამოგვა ჩვენ ჩემი პრომოსები განხორციელებაში ხელი შეშლილია. ანუ ხეთქოს რომ ეს ფაქტი და ეს ფაქტი შეკამათება და შეკამათებაც მოხდა. უთანხმოებები ჰქონდა ხოლმე პოლიტიკურ მოსაზრებებთან გამომდინარე, რა თქმა უნდა. კიდევ მდგომარეობაში არ იყო და შეეშალა. არც ვიცი რომ ეს მომხდა, რა მომხდა. რეალტრა იყო, იცი, მე ვიგზე ცოტა ხნის შემდეგ იყო და სისველე პერში და მაგის მერე დავიხედე და აღმოჩნდა რომ მომდიოდა. ჩვენ შევეცადეთ გავსაუბრებოდით ნიკოლოს ტატუნაშვილის ოჯახის წევრებს, თუმცა მისი ოჯახის წევრები სახლში არ იმყოფებოდნენ, რაც შეეხება კი მეზობლებს. ისინი არ საუბრობენ გუშინ მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით და ამბობენ ხოლოდ იმას, რომ გიორგი მღებრიშვილს და ნიკოლოს ტატუნაშვილს ახლო ურთიერთობა ჰქონდათ და ისინი ბავშვობის მეგობრები იყვნენ, ასევე ოჯახის ნათესავებიც, თუმცა მეზობლების ნაწილი ამბობს იმასაც, რომ პროვოკაცია სწორედ გიორგი მღებრიშვილს შულ მომოაწყო. როგორც იცი, ნაცისავიც არის, ხო? ხო, ნაცისავი მირონი არის. ნაცისავი კავშირი აქვს თან მიხედავს. ერთი ორი დღის მერე მე გავაკეთებ განცხადებას, როგორც საჭიროა, რა პროვოკაციასაც ჰქონდა ადგილდა. ეხა ძალიან ხოთ უნდა აკაგულო. ბოლო დღეებში ოპოზიციურად განწყობილ მოქალაქეებზე და ასევე ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებზე გახშირებულ თავდასხმებს აფასებენ ადგილობრივ ოპოზიციაში, როგორც ისინი ამბობენ, ხელისუფლება ახლა ძალადობრივ მეთოდებს იყენებს იმისთვის, რომ ჩაახშოს კრიტიკული აზრი და იმ შემთხვევაში თუ უწყება არ მოახდენს სწორ რეაგირებას მოხდარ ფაქტებთან დაკავშირებით, მაშინ ეს პროცესი და დაპირისპირება მოქალაქეებს შორის პოლიტიკურ ნიადაგზე უკონტროლო გახდება. ქართული ოცნების წახალისება და შესაბამისი სტრუქტურების უმოქმედობა იწვევს იმას, რომ ქვეყანაში მაქსიმალურად ხდება ვითარების დაძაბვა და ესკალაცია, რასაც მიყვარდ სავალალო შედეგებამდე. სწორედ ხელისუფლება უნდა იყოს და შესაბამისი სტრუქტურები უნდა იყვნენ ორგანოები, რომლებიც არ უნდა უშვებდნენ წესით მსგავსი ტიპის დაპირისპირებებს და მსგავსი ტიპის დანაშაულებს. თუმცა ისინი გვევლინებიან მხარეთ, წამახალისებელ მხარეთ, რაც არასოდეს და არც ერთ ქვეყანაში არ მოუტანი არასოდეს ამას კარგი. რუსთავის საკრებულოს წევრზე გიორგი მხებრიშვილზე თავდასხმის ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტრომ 117 მუხლით დაიწყო, რაც სხეულის განზრახ მძიმე დაზიანებას გულისხმობს. გიორგი მხებრიშვილს კი დღეს გამოწერენ კლინიკიდან.